მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის კუნძულის მეშვიდე ეპიზოდით დავბრუნდით. როგორც ხედავთ, აქ საკმაოდ ნიჩბო განვითარება გავაკეთე და დღეს გეგმაში რა მაქვს? ეზერში წასვლა მინდა. მაგრამ რაღაცების მოგვარებაც კიდევ მინდა აქ. ეხლა აქ მიწა მომტრეულია და მაგ უნდა შევავსო. ხოლო ვინც მეგობრებო, ახალი ბრძანდებით არხი გამოიწერეთ, ავიდეთ რაც შეიძლება მალე 200 გამომწერზე, იმიტომ სულ რაღაც ცოტა გვაკლია. თითქმის 80% ადამიანს არ აქვს არხი გამოწერილი, ვინც მიყურებს, ამიტომ გამოიწერე არხი, რას ელოდები? შენც დაისვენებ. მეც დავისვენებ და ეგ არის მეგობრებო. მოკლედ 13 ცალი დაიმონდი გვაქვს. ეგ არის. მიწა არ ქონდა ბიჭო აქ რომ მიწა ამომეფარა. ჩემი ფუტკრები სასთაო, ჩემი ფუტკრები, კაი წავიდა და ჩავიდა დაბა ჩვენს კეივში. ყველაფერი რიგზეა. წავიდეთ, წავედით. ოპა. მოკლედ მეგობრებო, ხვალ ასევე იცოდეთ რომ დაიდება ღამის ეპიზოდი, ამიტომ დაელოდეთ ღამის ეპიზოდს. და ასევე კიდევ დააკომენტარეთ რას ფიქრობთ ამ ვიდეოსთან დაკავშირებით. წავიდეთ. ამას მოვჭრი ვაფშე, რისთვის მინდა მიშლის ახლა ეს მე აქ. სამაგრები რო ისთვის უნდა აქ. ასე მოვჭრათ გოხდათ ეგა. დაიმონდი იმენა, ნახე თითქმის არაფერი არ მაცვია ალმასის, ნახე პროსტა მაქვს რკინის არმორი ერთისა და თითქმის ავავსე რა. ანუ ეს არმორის ისა სისროლე თუ რაც ქვია. მაგრამ ეხლა ჩემი მიზანია ვიპოვო ისა ქვანახშირი, მაგრამ ვერ ვიპოვე ბიჭო, სადაა ეს ქვანახშირი ღმერთმა იცის. სად უნდა ვიპარტყალო ღმერთმა იცის. აქეთ რა ხდება, აქეთ არ წასულვარ მე, ხო? აბა ვიყავი აქეთ. What? საიდან? ლამაზ გავივსოთ ერთმანეთი. მოდი შენთან გართობა მინდა, შენთან გართობა მინდა. ო! ბოდიში არ მინდოდა. შემთხვევით გამეძუყნა მეგობრებო, აი შემთხვევით არ მინდოდა, პროსტა შემთხვევით გავძუყნე. მოიცა, ვა? აა, ცოტა ჩახლართული სიტუაციონია, აქ რა ხდება ზევით? ვაუ, ობობა! სპაიდერმენ, სპაიდერმენ. მოდი. მოდი ჩემო ცხოვრება. ოპა, ლამაზო. ეგეთი დარტყმა იყო სახე გამილაწუნა. კაი, აბა, ბლოკები ისთვის მინდა. მოიდი აგა. ეს ასე დავდოთ. შიპ. აქ რა ხდება? უ, ნაის. აა, ვიცი, მეგობრებო, თვალები დაგეთხარათ, მაგრამ ბოდიშით. იმიტომ რომ მაინც აქ რა ხდება? არაფერი, nothing. აქ ცოტა ყოფილა, რაღაცა რკინა ყოფილა აქ. ო, რკინა მინდა. მოდი მამიკოსთან. რკინა მინდა, მაგრამ ქვანახშირიც მინდა ბიჭო სასტიკად. What? რაღაცა ვიპოვე. თორჩების გაკეთება მაინც არ ამცდა. თორჩები უნდა გავაკეთო. ეგ არის. აუ, ეგ არის, რკინა, მოდი აქ რკინა. ვა, რამდენი ყოფილა? ო, chill, bro. რა ხდება ძმა? ხო მშვიდობა. ან აქედან მოვედი თუ, უი, აქეთ უნდა წავიდე. დამავიწყდა, საიდან მოვედი? What? ეგ არის. ო, რამდენი რკინები ყოფილა? აუ, დაიმონდის წერა გვიმიტყდება. ეგ არის, ეს დავითრიეთ. ნიჩეო რკინები გვაქვს ახლა ჩვენ. აქ რა ხდება ძმა ვერ გავიგე ბიჭო. რამხელა ქეივია და ქვანახშირი არა? დაიმონდი მაინც იყოს რა იქნება. კიდო მინდა, უარს არ ვიტყვი. ოპა, ლაპის ლაზულები. რკინის გოლემის გაჩენა შეგვიძლია მეგობრებო კუნძულზე. ეგ გოგრის გამოჭრა შემიძლია ძალიან კაი. მოიცა გოგრის თესლი მაქვს ვაფშე? რა ხდება ბიჭო აქ? What? ზდაროვა, მოდი ბრატ. ო! ო, ო, ჩი ბრო. რა დამკრა? მოიცა ჩვენ მოიცა მე აქ რა ხდება ერთი შევათვალიერო. აუ მე აქ ეს რა ადგილია ძმა? ეს კიდე შახტის რაღაცა ნაწილი ყოფილა, მე ღადავები. რამდენი შახტა აქ? იმე სად დაიკარგება კაცი ღმერთმა იცის. ოპა, რკინას კიდევ არის, მაგრამ დაიმონდზე უარს არ ვიტყოდი. ო ო ში. მოვკვდი რა. ძალიან გამithავამდრენ თორსე ზომბები. აუ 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 აქ იმენა ბიჭო ბიჭო აქ ამბავი როა. ო რამდენი ზომბია ბიჭო? ვაი ზომბმა რკინა დააგდო. საინტერესოა. აქ რა ხდება ძმა? ეს გამოგვაბუშვა თუ დედამიწის ძარღვებში ვერ გავიგე იმენა. რა ხდება ჯო აქ? აუ! ბიჭო, ერთი იდეა მაქვს, მაგრამ გამართლებს. ერთ ჯოხები ასევე გავაკეთოთ. ეხლა ნახე, ესე გაკეთება მინდა. ჯოხებისა წავიღე, აა 12 ჯოხი აქ რა. თორჩეები რაღაც შემიძლია გამოვიყენო. ვაიმე რა ხდება? მომკლავენ ბიჭო აქ მე ჩამზუღნავენ. ეხლა მგონი აქეთ უნდა წავიდე, ო. სო ეგ აქეთ უნდა წავიდე უკან. გოლდი გვაქვს. What? Okay, nice. ბიჭ გული გამისხა რა მობია მეთქი იმენა. სად ხარ? გამო აბა ენდერმენ, ენდერმენ გამო. რამე სხვა მობი იყო მეგონა და გული გამისხდა ძმა. მე აქ უნდა წავიდეთ ჩვენ ხო? და ო ო ო ო ჩი! ფარი! ფარმა არ მიშველა! აუ სად დავიბირით ბიჭო რა ჩამძუყნა ენდერმენმა. აუ! დავრჩი ახლა ესეც არის. აუ აუ აუ. კაი წავალ მოვძებნი, მაგრამ ვიცი ვაფშე სად ვარ? აუ. მეგობრებო, სანამ ნივთების მოსაძებნად წავალ, იქამდე არხი გამოიწერეთ და დალაიქეთ ვიდეო. ეხლა წავალ, დავითრავ აითემებს და დაგიბრუნდებით რა. მოკლედ ვერაფერი ვიპოვე რა მეგობრებო და დავრჩი ისე ნულზე. ისევ გავნულდი მეგობრებო, უკვე აღარაფერი მაქვს, არც დაიმონდი, არც არაფერი, ვაფშე არაფერი. სო, ჩავიხრაპნე. ვა, კრიპერი მომზდებს. აა! უ! ჩავიხრაპნე მეგობრებო, ჩავიხრაპნე, აღარაფერი მაქვს. ო, რა ამბავია? მოკლედ აქ დავასრულებ, დავამთავრებ აი კუნძულის ეპიზოდებს და მერე დაგიბრუნდებით, როდესაც კარგად განვითარდები რა. სადღაც ერთ ბოლო სერიას გავაკეთებ და ეგა. ალბათ სამ კვირაში. ეხლა კი ნახვამდის მეგობრებო. არხის გამომწერა არ დაგავიწყდეთ.